მოხატგვერდის ძმათა სასაფლაოზე ამ დრომდე ხალხმრავლობა დილიდან იქ გარდაცვლილი ჯარისკაცების ხსოვნას პატივი უამრავმა ადამიანმა მიაგო, მათ შორის იყვნენ ქვეყნის აღმასრულებელი და საკანონმდებლო ხელისუფლების წარმომადგენლები. დილიდან მოხატგვერდში იმყოფება თამარ გოგესაშვილიც, მას ახლა პირდაპირ ეთერში ვრთავთ. თამარ, გისმენთ. ყველაზე დიდი და თანამედროვე იარაღი საქართველოში ყოველთვის იყო მეომრების გაუტეხელი სული და ეს იქნება მომავალშიც ჩვენი წარმატების გარანტი. ასე შეაფასა თავდაცვის მინისტრმა აგვისტოს ომში გარდაცვლილ ჯარისკაცთა ღვაწლი ირაკლი ალასანიამ მეომართა ხსოვნას პატივი მინისტრთა კაბინეტის სხვა წარმომადგენლებთან ერთად მიაგო. გარდაცვლილი ჯარისკაცების ოჯახის წევრებს სამძიმარი გამოუცხადა საქართველოს იუსტიციის მინისტრმა და აღნიშნა, რომ ამ ომში გამარჯვებული არავინაა. თია წულუკიანის თქმით, ამ წლის 8 აგვისტოს საქართველოს მთავრობა ხვდება აბსოლუტურად განსხვავებულ ვითარებაში. მისი თქმით, მართლ გუნდს გადაწყვეტილი აქვს, რომ ყველა ასეთი სახის კონფლიქტი მოაგვაროს მშვიდობიანი გზით. ყველაზე დიდი იარაღი და ყოველთვის ყველაზე თანამედროვე და ძლიერი იარაღი საქართველოში იყო გაუტეხელი სული ჩვენი მეომრების. და მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს გვამარცხებინებდა ჩვენ მტრებს წარსულში და ეს იქნება საქართველოს წარმატებების და გამარჯვებების გარანტი მომავალშიც. მე მინდა მიუსამძიმრო ყველა იმ ადამიანის ახლობელს და სრულიად საქართველოს იმ ადამიანების სიცოცხლის გამო, რომლებმაც გაწირეს თავი ჩვენი სამშობლოსათვის, მათ ყველაზე დიდი ღირებულება რაც გააჩნდათ, შესწირეს ჩვენ ყველაზე დიდ ღირებულებას სამშობლოს. ჩვენ ვალდებულები ვართ, რომ ყოველთვის გვახსოვდეს ეს ადამიანები და მათი ოცნება ავისრულოთ, გავაერთიანოთ საქართველოს. ჩვენი ხელისუფლება აბსოლუტურად სხვა პირობებში ხდებათ ამ წლის 8 აგვისტოს, რადგან ჩვენ გადაწყვეტილი გვაქვს და ამ გზას არ გადაუხვევთ, რომ ნებისმიერი ტიპის უთანხმოება და ნებისმიერი ტიპის კონფლიქტი მოვაგვაროთ მშვიდობიანი გზით. მე მჯერა, რომ ქართული მხარის პოზიცია, რომელიც 6 პუნქტიან გეგმას იცავს მკაცრად, რუსეთიც ისწავლის ამ პუნქტების დაცვას. დილიდან არ წყდება ხალხის ნაკადი მოხატგვერდის ძმათა სასაფლაოზე. აქ იმყოფებოდნენ საკანონმდებლო და აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენლები. რამდენიმე წუთის წინ კი დაღუპული გმირების მემორიალი გვირგვინით შეამკო. სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა მინისტრმა აქ ასევე იმყოფებოდა კულტურისა და ძეგლთა დაცვის მინისტრიც. ამ დრომდე რჩებიან მოხატგვერდის ძმათა სასაფლაოზე გარდაცვლილი ჯარისკაცების ოჯახის წევრებიც. დიდი მადლობა, თამარ გოგესაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში.